4 წლის. ერთხელ უკვე გაიშალა ბიბიბიზე ჩემი მზესუმზირა. ახლა კიდე უნდა ვიმღერო. კიდე ხიარულად ვითამაშოთ. მაშინ ჩემს ვერას მოუსვიდეთ. ესაო, მესაო, რა გინდა დღესაო? რომელი თამაში ვითამაშოთ? ჩემი თამაში მარჯვენაზე და მარცხენაზეა. შეხო იცი მარჯვენა და მარცხენა. თუ არა და მე გასწავლი. ეხლა ჩემი მზესუმზირა გაიშლება და ჩემი სიმღერა დაიწყება. ჩემი სიმღერა უნდა უმღერო დედიკოს, მამიკოს და ანა მასწავლებელს.